მაგალითად, მე ახლა არ ვიცი ეს რამდენად გამოა, რასაც ახლა გეტყვით, მაგრამ აი ცნობცად. აი წარმოიდგინეთ, რომ ეს არის აი ბაზრობაზე შევედით. აქ მთელი დახლებია, მთელი ამბები. გესმით? სხვადასხვა რაღაცები იყიდება. აი აქ ბაზრობა ესეთი არკა დაუშვათ, თაღოვანი ეს. და დავაწეროთ ბაზარი. აი ბავშვი რომ ბაზარში შეუშვა, თქვენი აზრით საიცავა? სათამაშოებისკენ. აბსოლუტურად მართალი. მაგალითად აი დიდი ადამიანი ქალბატონი შევიდა, აი ის საიცავდა. სადა? საჭმელებისკენ წავიდოდა, ხო? დაუშვათ კაცი შევიდა ბაზრობაზე ის. მოიცა, აბა კაცს ვკითხოთ. პროდუქტებთან წავიდოდა. ეხა ამას რატო ამბობ, იცი? ანუ ვისაც რა გონებაში იქით მიდის, არა? ბავშვი ხა ხო არ წავიდოდა წინდებსა და ყიდიან და პამიდორსა და ბავშვი წავიდოდა სადაც სათამაშოებია, ხო მართალი? ეხლა ნახეთ რა ხდება. ადამიანი, აი მოდი აჰა ესე ზოგადად დავხატოთ ეს ადამიანიც. აი ესე დავხატოთ. სახელდახელოთ. აჰა, დავხატოთ. ადამიანი, აი გარდაცვალება, იცი რას ანიშნავს? გარდაცვალება ხო ნიშნავს, რომ ადამიანის სხეული და სული ერთმანეთს განშორდა. სული ამოვიდა ადამიანიდან. ეს სული არის ბავშვობა უკვდავი, ეს არ კვდება. და სული საით მიდის, იცი, გარდაცვალების შემდეგ? აი წარმოიდგინეთ, რომ ეს აი როგორც პატარა ბავშვი რომ ბაზარში შედის, ის ადამიანის სული გადადის მიღმიერ სამყაროში, უხილავ სამყაროში, რომელსაც ჩვენი თვალი ვერ ხედავს. და საით მიდის ამ ადამიანის სული, იცი? ბავშვის სული საით მიდიოდა, რაც უყვარდა. რაც უყვარდა, ხო მართალია? ადამიანის სულიც იქით მიდის, რაც უყვარს. გესმით? აი მაგალითად, ვიღაცა სიკეთე უყვარს. აი მაგალითად, მოდი ახლა ვნახოთ. აი ეს არის სასუფეველი იყოს აქეთ. აი სიკეთე აქეთ არის დაუშვათ. აქეთ რა იქნება? აი ბოროტება აქეთ იქნება დაუშვათ. თუ ადამიანს სიკეთე უყვარს, ადამიანის სული საით წავს? სიკეთისკენ წავს. თუ ადამიანს აი თუ ადამიანი მაგალითად არის ძუნწია და ასეთი ადამიანის სული გავიდა, საით წავა? აი აქეთ წავა, ხედავ? ამიტომ აი მაგალითად თუ ადამიანს უყვარს პატიება, აი პატიობს ადამიანებს, პატიობს, ესეთი ადამიანის სული რო გარდაიცვლება, წავა სასუფეველში, იმიტომ რომ ეს თვისებები სიკეთე, პატიება, რაღაცა კიდე ერთგულება, მოთმინება, ეს სასუფეველშია ბავშვებო, გესმით? და აქეთ არის მაგალითად რომ სიძულვილი, აი ნახეთ სიძულვილი. თუ ადამიანს აი კი ბატონო შური, თუ ადამიანს ვინმე ძულს, ან ვინმე სიშურს, ესეთი ადამიანის სული აქვე ამ წუთის სოფელში თუ არ განიწმინდა აღსარებით, ზიარებით, თუ არ განიწმინდა, რო გარდაიცვლება, თვითონ მიდის აი ამ სადაც. ხო, ზურგს უკან საუბარი, აი ზურგს უკან საუბარი, ძალიან ცუდია ეს ზურგს უკან საუბარი, ჩუმჩუმელა ხალხი. ეს ადამიანსთან მე სხვა მეგობართან ვიყავ და მასზე სულ. ხო, აი და თუ ესეთი ადამიანის სული არ განიწმინდა და გარდაიცვალა, ნახესად მიდის ჯოჯოხეთში მეც. ანუ სინამდვილეში კი ბატონო, ცოდების მონანიება მაგიტო არის, ჩვენ განვიწმინდო და თუ ჩვენ მოვახერხეთ ღვთისმადლი ჩვენი სული განიწმინდა და აქვე მოვიძულეთ, ესე იგი შურიც, ზურგს უკან ლაპარაკიც, სიძუნწეს და ბოროტებას და შევიყვარეთ, აი სიკეთე, პატიება, პატიოსნება, ერთგულება თუ შევიყვარეთ აქვე, არა? მაშინ ჩვენი სული მიდის სასუფეველში. აი ესეა მთელი ამბავი, რა? გაბრაზება. მაშინ იქიდან გადაიხაზება და სმონანიებაში ჩაიწერ. ოღონდ ეხა ნახე რა ხდება, თუ ზურგს უკან ლაპარაკობ,
და მოინანიებ. უნდა ეცადო რომ აღარ გააკეთო ზურგს უკან. ეს სინანული ამას ნიშნავს. აი მართალია თუ გულით არ მოინანიებ არაფერს. გეტყვის რომ მოდი ახლა ჩვენ ეს ხოვაკეთ.